დილამშვიდობისა, მოგესალმებით, გამარჯობა, ზურა, გამარჯობა. მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს მომზადებული. კალმით მყნობაზე მინდა ვუთხრა. მე ისე გავიზარდე გურიაში, რომ ჩემი ბაბუა, ბიძები ყველანი ამყნობდნენ, მამაჩემი ამყნობდა და მყნობა 7 წლისა, 6 წლისა, 5 წლისა უკვე მენახა და შემეძლო. კი ბატონო. ჩემი მასწავლებლების ეზოებში დავდიოდი და ვამყნობდი, ჩემი მეზობლების ეზოებში ბევრი დგას ჩემი ნამყნობი ხეები და კვირტით მყნობა ნანახიც არ მქონდა, მაშინ როცა ვიცოდი კალმით მყნობა. იმიტომ რომ ეს უფრო გლეხური, უფრო გამოცდილი, უფრო ძველი, უფრო მარტივი და არა ფართედ გავრცელებული მეთოდია მყნობის. იმიტომ რომ შეიძლება არასწორ, არა თანაბარ, არა სტანდარტულ საძირეზე მყნობა, უკვე გაზრდილ მცენარეზეც მყნობა. დღეს ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, მინდა ოპერატორებს თხოვო, რომ ეს ძალიან ახლოდან უნდა გვაჩვენონ. 64-ის ვაშლი გვაქვს მომზადებული მწარედ, საძირედ და კალამი მაქვს მომზადებული სამყნობად. ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ, რომ ახლა არის კალმით მყნობის დრო. არსებობს კვირტით მყნობა და არსებობს კალმით მყნობა. კალმით მყნობის დრო არის გაზაფხული, ადრე გაზაფხული. მაშინ სანამ კვირტი გაიღვიძებს და მცენარეში წვენის მოძრაობა დაიწყება, კარგი იქნება თუ ეს ოპერაცია ჩატარდება თანადროულად, მცენარეში წვენის მოძრაობის დაწყების პარალელურად გავაკეთებთ დამყნობას და ამას სჭირდება დროის ზუსტი შერჩევა, პულსზე უნდა გვედოს სეზონზე ხელი და ისე უნდა ვაკეთებდეთ კალმის მყნობას და კარგი იქნებოდა რომ შრალი დღეები შეგვერჩია. ეხლა კალმით მყნობის დროს, კვირტით მყნობის დრო არის, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ზაფხულის პერიოდი. აგვისტო. კალმით მყნობის დროს მნიშვნელოვანია, როგორც კვირტით მყნობის დროს, მნიშვნელოვანია ბასრი იარაღები და სიფრთხილე. ბასრი იარაღები ნიშნავს ჭრილის სწორად და სუფთად გაკეთებას, რაც შემდგომში ჩასმული კალმის საჯიშე ნერგის კალმის კარგად შეხორცებას გულისხმობს. საძირე და სანამყენე ორი კომპონენტია მყნობის დროს. საძირი არის მწარე, შედარებით ძლიერი, ველური, გამძლე გარემო პირობებისადმი, როგორც გვალვის მიმართ, ისე ყინვის მიმართ. ზურა ხა სანამ მოამზადებს ღეროს და სამყნობად, ჩვენი ქოთანში რა თქმა უნდა იმისთვის რომ ადვილად გაჩვენოთ და თქვენთვის იყოს ადვილად თვალი მისაწვდომი, აი გადაჭრა ეხლა 2 წლიანი ღერო, კარგად ცერას თითის სისქეზე და მე კვირტს გავუკეთებ, ეხლა მან ჩასასმელად. საკვირტეთ სანამ ზურა გვაჩვენებს მომზადებას, მე გაჩვენებთ კვირტს. კარგია რომ აქ იყოს შეერთებული 1 წლიანი და 2 წლიანის საზღვარზე რომ იყოს. ეს ყველაზე უფრო აქტიური ადგილია. ვაჩვენებთ ამას ახლოდან კარგად. აი სადაც, ნახე, სადაც ერთდება შარშანდელი და შარშანწინდელი ღერო. ეს ყველაზე აქტიურია. აქ გავაკეთებ ჭრილს და ჩავთვლი. აი ასე. აქაც ასე. ზურა შენც გვაჩვენე ხა რას აკეთებ? ხერხით გადაჭრის დროს უფრო მეტად ზიანდება ხოლმე ქერქის ზედაპირი, რაც ჩვეულებრივი თვალის, შეუიარაღებელი თვალით ძნელად შესამჩნევია, ამიტომ ხერხით გადაჭრის შემდეგ ბასრი დანით, სამყნობი დანით ამას დავაგლუვებთ, რომ მასში ადვილად არ შეიჭრას მავნებელი და დაავადება. ეს ხომ ხისთვის ჭრილობაა და ეხლა ყველა ის მავნებელი და დაავადება იღვიძებს, რომელიც მცენარისთვის მავნებელია. ამიტომ რომ არ შეიჭრას ხერხით გადაჭრილში, მას ბასრი დანით ვაგლუვებთ. ეს არის უკვე გამზადებული, იმ დანით, რომელსაც ვამყნობთ, რომელთაც კვირტს ვიღებთ, იმ დანით არასოდეს არ უნდა გავაპოთ ღერო, იმიტომ რომ ეს არის ფაქიზი, უფრო ნაზი და ბასრი. ამისთვის ცალკე გვაქვს ხოლმე და მე ყოველთვის ვიყენებ ღერო რომ არ გამისკდეს, უფრო მსხვილ დანას, სამყნობს, მაგრამ მსხვილ დანას და პატარა ჩაქუჩს. ეს ჩემი ბაბუას დროინდელი დანაა და სულ მაქვს, ჯიბეში მაქვს სულ. ესე იოლად სკდება. მე ახლა უნდა შევეცადოთ, რომ პატარა ნახეთქი გავუკეთოთ, პატარა ჭრილობა. ეს ჭრილობა რომ გაიხსნას და კალამი ჩავსვათ, დანა შემოვაბრუნოთ და ნახევრად გავაპოთ. ამ მდგომარეობაში ამოვუსუფთავოთ ჭრილობა, იქ სადაც უნდა ჩავსვათ კალამი. ეს ოპერაცია და სისუფთავესაც მნიშვნელობა აქვს, რომ იარაღი იყოს პირჩი ნამყოფი, ძმრით გაწმენდილი და სუფთა.
და ისე უნდა ნახეთ კალამი როგორ არის მოჭრილი, კალამი როგორ არის საჭრილი. სოლისებურად არის სამკუთხედად. სამ მხარეზე ქერქი მთლად ჩამოცლილი აქვს. ერთ მხარეზე დარჩენილი აქვს. იქ საიდანაც დარჩენილია ქერქი, უნდა მოხდეს გარეთა მხარეს. კვირტით მყნობის დროს, კალმით მყნობის დროს დიდი მნიშვნელობა აქვს. კალმის ჩასმის დროს კალმის ქერქი და საძირის ქერქი ერთმანეთს ეხებოდეს. თუ ქერქი ერთმანეთს არ ეხება, სხვა შემთხვევაში შეხორცება ვერ მოხერხდება. ამიტომ ჩასმის დროს მნიშვნელოვანია, რომ ქერქი ეხებოდეს ერთმანეთს. და ცოტა სამკუთხისებური ფორმა უნდა კონდეს. და შეგვიძლია აი მეორე მხარეს სიმყარისთვის კარგად რომ ჩაჯდეს, ჩაქუჩით ფრთხილად დავარტყათ და ჩავსვათ. აი ზურა მეორე კვირტი შეგვიძლია მეორე მხარეს ჩასვა. სამი კვირტი ამოვიღებ ამას, დანას რომ ამოვიღებთ, ეს პატარა ესე იგი გაჭრილი ერთმანეთს უფრო ჭიდროდ მიაჯდება. მიაჯდება და მიუჭერს, რომ ქერქი და ქერქი კარგად მიაჯდეს ერთმანეთს, სადაც უნდა შეხორცდეს. ჩავსვათ ქერქი გარეთ უნდა მოვახვედროთ. საძირის ქერქის პარალელურად ჩაქუჩი ფრთხილად გამოვიყენოთ. ცოტა ეს რომ ბოლომდე ჩამჯდარიყო, კარგი იქნებოდა. მაინც არა უშავს. ხა გამიჭირდება ჩასვა. ეხლა მაგას მე შევახვევ, შენ გვაჩვენე ნამყენი ენერგიის დარგვის მეთოდი. აუცილებლად. მაგას ეს მე სანამყენე ლენტი. ეგეც სამყნობი ლენტია. მე ამ ლენტს მოვჭრი ეხლა და შევახვევ. მომარაგებული გვაქვს ბევრი ნამყენი ენერგი, არაჩვეულებრივი ანტონოვკა ვაშლი და მე რომ მკითხოთ მეფია ვაშლების. რა თქმა უნდა ატმების საუკეთესო ჯიშები, ზაფხულის გულები, ზამთრის გულები, საუკეთესო მსხლები, საუკეთესო ბროწეული განჯის, რასაკვირველია, ყველაფერი ნამყენია, ყველაფერი გამზადებულია დასარგავად. სანამ მე ახლა შევახვევ ჩვენს ნამყენს, კალმით ნამყენს, ნიშნულოვანია რომ წყალი არ ჩავიდეს ჭრილობაში, ზურა გვაჩვენებს ნამყენი ხეხილის, რომელიც ბევრი გვაქვს მომარაგებული, 64-ის ვაშლი, განჯის ბროწეული, ყველაფერი ნამყენია, არაჩვეულებრივი ბლების ჯიშები და ყველა მიცის რომ ჩვენ ქართულ ჯიშებს ვამრავლებთ და ვამყნობთ. ზურა გვაჩვენებს ნერგის, ნამყენი ნერგის დარგვის რამდენიმე ოქროს წესს. ზურა ძალიან პირველი და მნიშვნელოვანი. კი ბატონო, მოკლედ ვიტყვი, ჩამონათვას და თან ვაჩვენებ როგორ ვაკეთებთ ამ ყველაფერს. პირველი, რასაც ვაკეთებთ, ეს არის ორმოს ამოღება. ორმო უნდა იყოს იმაზე ორჯერ დიდი, ვიდრე მცენარის, დასარგავი მცენარის ფესვთა სისტემაა. ორჯერ დიდი, ზოგადად ვერიდებით ზომების და წონის თქმას, მაგრამ 40-40-ზე, 50-50 სანტიმეტრზე ორმო რომ ამოვიღოთ, საკმარისია 1 წლიანი, 2 წლიანი ნერგის დარგვის შემთხვევაშიც კი. თუ შერჩეული ადგილი უკვე წინასწარ გაფხვიერებულია, შემოდგომას არის გაფხვიერებული. როგორც კახეთში ვიტყვით ხოლმე, მიწა გადაბრუნებულია, უკეთესია ამ შემთხვევაში ნერგის დარგვა, იმიტომ რომ უფრო მეტად ფხვიერია და ფხვიერ ნიადაგში ფესვები ადვილად გადის, რაც მცენარის მომავალში გახარებას და ზრდაგანვითარებაზე უკეთესად აისახება ხოლმე. ორმოს როცა ამოვიღებთ, ძალიან მარტივია ამ ორმოს სიღრმის განსაზღვრა. დასარგავ ნერგს თუ შევხედავთ და ნახავთ რომ მისი ფესვთა სისტემა დაახლოებით არის 30 სანტიმეტრი, 30-40 სანტიმეტრი, ორმო უნდა იყოს 40-50 სანტიმეტრი, 60 სანტიმეტრიც კი. თუ ნიადაგი წინასწარ არ არის დამუშავებული და დატკეპნილ ტერიტორიაზე ვრგავთ ნერგს, ორმო აუცილებლად დიდი უნდა იყოს. ძირში აუცილებლად უნდა ჩაუყაროთ ფხვიერი ნიადაგი, ჩვენ შემთხვევაში შეზავებული ნიადაგი, ეს არის უკვე წინასწარ განოყიერებული, გაცრილი ნიადაგი და თუ ქვეშ ამას ჩაუყრით, მისი მცენარის ფუნჯა ფესვები იოლად გავა და მისი ზრდა-განვითარება გაცილებით უკეთესი იქნება, ერთი-ორად უფრო სწრაფად იქნება და უფრო ჯანმრთელი და დიდი ნაზარდები ექნება. ზურა, მე ხა შენთან მოვა და ასე მოვამზადებ.
ამ ნერგებს გადავდებ, რომ კამერაში უკეთესად გამოჩნდეს და ერთი ნერგის მაგალითზე გიჩვენებთ. სხვათა შორის, ესეც დამყნობილი ნერგია, მაგრამ ეს კალმის მყნობისგან განსხვავებით ეს კვირტით არის დამყნობილი. ეს არის საძირე, რომელიც გაცილებით მდგრადია გარემო პირობებისადმი, ანუ მწარეს რასაც ვეძახით. ეს არის უკვე ის ჯიში, რომლიდანაც ჩვენ ხილი უნდა მივიღოთ. ეს არის დამყნობის ადგილი, სანამყენი ადგილი არის ეს ადგილი. დარგვის დროს, როდესაც ჩვენ ორმოს ამოვიღებთ, ფხვიერ ნიადაგს ჩავყრით. ამის შემდგომ უკვე იწყება მცენარის ფესვთა სისტემის შეკვეცა. სულაც არ ნიშნავს იმას, რომ თუ საძირეს დიდი ფესვები აქვს, მთლიანად დაუტოვოთ ყველა. პირიქით, ასეთი შეკვეცის დროს გადაჭრის ადგილებიდან გამოვა უფრო მეტი ბევრი ფესვი და ფუნჯა ფესვი, რომელიც მის გახარებაზე უკეთესად აისაღება, ვიდრე ეს მთავარ ღერძიანი ფესვები. მე მგონი რომ ზევით გასვლაც ვაჩვენოთ ზურა, ეგ დაინტერესებს. ვაჩვენოთ. ჩავრგათ, ხوار დაგიჭირო. ეს უკვე არის შეკვეცილი ფესვები და შეკვეცილი ფესვები უნდა ჩავსვათ, ეს მინდა რომ კარგად გამოჩნდეს. ჩასმის დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავფაროთ სანამყენი ადგილი. ნიადაგის ზედაპირიდან 5 სანტიმეტრით მაღლა მაინც უნდა იყოს. თუ ამას დავფარავთ, დამატებითი ფესვები გამოვა სანამყენიდან და საძირე აუცილებლად დაკარგავს ფუნქციას. ამიტომ დარგვის დროს სანამყენი ადგილი უნდა იყოს ნიადაგის ზედაპირიდან ზევით. ხომ არ დაგიჭირო ზურა? კარგი იქნება. მე ყოველთვის მომხრე ვარ, რომ სარი, რომელსაც მის საყრდენად უხმარობთ და ვიყენებთ, სანამ მიწას დავაყრით, მანამდე ჩაურჭოთ. იმიტომ რომ ხედავთ, სად ვარჭობთ და აღარ ვაზიანებთ უკვე მიწა მიყრილზე ჩარჭმის შემთხვევაში მცენარის ფესვთა სისტემას. ახლა რომ ასე ამ მდგომარეობაში ჩავურჭობ, უკვე ვხედავ, სად მიდის მივაყაროთ ზურა. მე მგონი მოვაბეზრეთ თავი ჩვენ მაყურებელს. დამკავებთ. აბა რას ვიზა? კარგია. საერთოდ ჯობია რომ უფრო ღრმად ჩარგო და მე ამოწიო. ეგეც შეიძლება. ცოტა გააქანო რომ ფესვთან კარგად მიუვიდეს მიწა და უცებ ჯამიც გაუკეთოთ და ვაჩვენოთ. ასე შეგიძლია დარგად ნებისმიერი ხეხილი ახლა საუკეთესო დროა. ითვლება რომ შემოდგომაზე შეიძლება ხეხილის დარგვა, მაგრამ მაინც მგონია რომ ახლა გაზაფხულზე ადამიანი უფრო ადვილად მივა, უფრო მიაქცევს ყურადღებას, წინ დიდი და სუსხიანი ზამთარი არ აქვს და უფრო ადვილად მოვლა და გახარება. ეხა წვიმები იქნება, გაზაფხულის წვიმები ეგეც მიეშველება გახარებაში და ნამდვილად 100%-ით გაიხარება. ჯამი გაუკეთოთ რომ მორწყული წყალი. ზურა ეხლა ხელით მოურიდებლად უკეთებს ჯამს, რომ იქ რომ ერთი ვედრო წყალი დავასხათ, არსად არ გაიქცეს და ფესვებში ჩაუვიდეს. დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ მორწყვას და პირველი მორწყვა არ არის მარტო მორწყვა. ფესვებთან მიაქვს წყალი, ახლოს და ჰაერები ამოდის და გადაჭერი ფერმ და მივაკრათ. ფესვები აღარ გამოშრება. გადაჭრა უნდა მოხდეს კვირტთან ახლოს, ყველაზე მეტი 1 მეტრის სიმაღლე, მიბმა უნდა მოხდეს ან ჯვალოს თოკით, რომელიც დროსთან ერთად წყდება და იწელება ღეროს ზრდასთან ერთად, ან სპეციალური მასალაა, წელვადი მასალა, რომელსაც მე ვერ ვიტან, აგროსამუშაოებში აქტიურად ვიყენებთ. მე არ ვიყენებ მაგ პლასმასს. მიბმა უნდა მოხდეს რვიანისებურად, რაც გულისხმობს პირდაპირ მნიშვნელობით რვიანის გაკეთებას. ეს იცავს ხის ქერქს დაზიანებისგან, რადგან პირდაპირ ღეროზე აღარ ედება ქერქი. კიდევ ერთი ზურად დაინტერესებულ ადამიანებს ხეხილის ნერგის სახში მიტანიდან ერთი ღამე გაათევინეთ წყალში. ჩადეთ ჩვეულებრივად ვედროში, ჭურჭელში, რომ გამომშრალი ფესვები, დაზიანებული ფესვები დარბილდეს კარგად, გაღივდეს კარგად და გასხლამდე, სანამ ფესვებს გასხლავთ ღეროს გადაჭრით, წყალში გაათევინეთ ერთი ღამე. ასე დარგული ნერგი და დაბმული ნერგი ვფიქრობ, რომ აუცილებლად გაიხარებთ. ნერგი რა თქმა უნდა ჯანმრთელია. ჯანმრთელი აუცილებლად მოგცემთ ნაყოფს, აუცილებლად გაგახარებთ მესამე წელს. ეს ჩვენი ძველი ჯიშები მესამე წელს ნიშანს და მე ღმერთია მოწყალე. გადაჭრა აუცილებელია. რა საკვირველია. ჩვენ თუ დაგვიჯერებთ აუცილებელია. ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ, იმედია რომ თქვენთვის სასარგებლო პატარ-პატარა რჩევები მიიღეთ ხეხილის ნერგის დარგვასთან დაკავშირებით. ნახვამდის ბედნიერად. ნახვამდის.